მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ ქრეიზი მათე. დღეს მე შემოგთავაზოთ ერთი კა სპეციალური ვიდეო. ძალიან მაგარია. ავედით უკვე 1000 subscribers-ს, ძალიან მაგარია, იმიტომ რომ ბევრია. საკმაოდ ბევრია, ცოტა არ არის დამერწმუნებით. ნუ ეხა რა მინდა გითხრათ ამ ვიდეოში. მინდა გავაკეთო Q&A, ანუ იგივე კითხვა-პასუხი. ალბათ გაინტერესებთ, ჩემს და მიდაიმე კითხვა გაქვთ და გინდათ რომ გაგცეთ პასუხი, დაწერეთ კითხვები კომენტარებში, სამი კითხვა მაქსიმალური, რაოდენობა 3-ია. საზრიანი კითხვები დაწერეთ, მეგობრებო. შემდეგ ვიდეოში, როდესაც ჩამოვა მიკროფონი, ველოდები, როგორც გითხარით, როდესაც ჩამოვა მიკროფონი, გავაკეთე პასუხებს თქვენ კითხვებზე. ამოვარჩევ საზრიან და კარგ კითხვებს. თუ გამეორდება, რა თქმა უნდა, კითხვები იგივე აღარ ჩაისმება. და რა ვიცი, აბა მაგრათ იყავით, კიდევ ერთხელ მინდა მოგიხადოთ 1K subscribe-ისთვის, ძალიან მაგარია, რა ვიცი. თავიდან ოცნება იყო ჩემთვის, ავედი 1K subscribe-ზე, ეხა უნდა ავიდეთ უკვე 2000 subscribe-ზე. მადლობა თქვენ, მაგრათ იყავით, ჯიგრულად იყავით, აბა თქვენით და მომავალ შეხვედრამდე.